საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, ვაგრძელებთ საუბარს ილია ჭავჭავაძის პოემა „აჩრდილის“ შესახებ. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ამ პოემაში წარმოჩენილია ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები, როგორებიც იყო ეროვნული თავისუფლების იდეა, სოციალური ჩაგვრა. სოციალურ ჩაგვრას ილია მიიჩნევდა აუცილებელ გადასაწყვეტ პრობლემად. ის ფიქრობდა, რომ შრომა იყო ტყვედმპყრობილი, აი ასეთ სიმბოლოს ქმნიდა, რომელიც აუცილებლად უნდა გათავისუფლებულიყო და მე-19 საუკუნე აუცილებლად გათავისუფლებდა შრომას და ყველა ადამიანს მისცემდა საშუალებას, რომ თავისუფლად განვითარებულიყო. აი ასე ხატავს ის, რომ ხოლო რღვეულა მისი ბორკილი და დასამსხვრევლად გამზადებულა. ეს ტვირთად აწვა მე-19 საუკუნეს შრომის პრობილება და აი ეს ბორკილი აუცილებლად უნდა დამსხვრეულიყო. ეს სხვა ლექსებშიც აქვს გამოხატული ეს იმედი, მაგალითად გაგახსენებთ ლექს მესმის, რომელშიც წერს, რომ აღმიტაცებს ხოლმე ეს ხმა და აღმითებს გულში იმედს, რომ აი სანატრელი ხმა ბორკილების მტრევისა საქართველოსშიც გაისმება. თუმცა რა თქმა უნდა, ბორკილების მტრევაში მარტო სოციალური უღლის გადაგდება არ იგულისხმებოდა, რა თქმა უნდა, ეს იყო დაკავშირებული ეროვნულ პრობლემასთან. ილია ჭავჭავაძე სურდა, რომ საქართველოში არ ყოფილიყო უქმსიტყვებად, აი ფუჩსიტყვებად ისეთი ცნებები, როგორებიც იყო ძმობა, ერთობა, თავისუფლება. აი ამ მათ თითქოს ეკლების გვირგვინები ჰქონდათ თავზე და ეს ეკლის გვირგვინები უნდა მოხსნოდათ და გათავისუფლებულიყვნენ, რადგან ქრისტიანული რელიგია ქრისტე სწორედ ამის საქადაგებლად მოვიდა ქვეყნიერებაზე, რომ არავინ ყოფილიყო დაჩაგრული, არავინ ყოფილიყო დამონებული. და გათავისუფლებული ადამიანი მაშინ მთელ ქვეყნიერებას სიხარულის თვალით შეხედავდა და იმღერებდა სიმღერას, რომელიც მთელ ქვეყნიერებას მოიცავდა და ბუნებაც მას თითქოს ბანს მისცემდა. და ძალიან ლამაზი და საოცარი სურათი იქნება, რომ თავისუფალი ადამიანი მღერის და მას ბუნება ეხმიანება. რა თქმა უნდა, ამან გაგვახსენა ვეფხისტყაოსნის ავთანდილი, რომელიც როდესაც მიდის და მიიმღერის, ბუნება უსმენს, რა ესმოდის მღერა ყმისა, სმენად ხეცნი მოვიდიან. და ისეთი ტკბილი ხმით მღეროდა ავთანდილი, რომ წარმოიდგინეთ, წყლიდან ქვებიც კი ამოდიოდნენ. მოდიოდნენ ფრინველები, ხეცები და უსმენდნენ ამ სიმღერას. იმიტომ რომ აი ეს სიხარული, რომელსაც ეს სიმღერა გამოხატავდა, თითქოს ყველასთვის იყო გადამდები და მისაღები. შენს ტკბილ სიმღერას ბანს გამოსცემენ თანი და ტყენიო. ილია ჭავჭავაძე გამოირჩეოდა საერთოდ კრიტიკული პათოსით. მისთვის მამხილებელი ტონი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მართლის თქმის პრინციპის ერთგული იყო ილია. ხომ გახსოვთ ერთ ლექსში, რომ წერს, რომ ჩემზე დამბობენ, ის ქართულისა სიავეს ამბობს, ჩვენ სულს არ მალავს, ეგ ხომ ცხადი სიძულვილია, ბრიყვნი ამბობენ, კარგი გული კი მაშინვე ცნობს, ამ სიძულვილში რაოდენი სიყვარულიაო. ესე იგი, ძალიან ბევრი ილიას მხილებას, ნაკლის გამომჟღავნებას ერისას უთვლიდა სიძულვილად, მიიჩნევდა, რომ ილიას ძულდა ქვეყანა და იმიტომ ამჟღავნებდა ერის ნაკლს. მაგრამ ილიას ჯეროდა, რომ ქვეყანაში არსებობდნენ ადამიანები, რომლებმაც იცოდნენ, რომ მხილება იყო იმისათვის, რომ ქვეყანა სწორ გზაზე დამდგარიყო. მართლის თქმა, რა თქმა უნდა, არის ქვეყნისთვის კარგი და ღვთისთვის კიდე მისაღები. ღმერთს უყვარს სამართლიანი ადამიანები. ილია ჭავჭავაძემ ასე ამხილა ქართველი ხალხის უსაქმობა, უგუნურება კაცი ადამიანში, ბედნიერ ერში, სადაც ირონიით ბედნიერს უწოდებს ქართველ ერს, რომელიც არის მორჩილი, თავდაღუნული, გახედნილი და ასე შემდეგ. აქაც ამ პოემაშიც წარმოჩენილი არის ქართველთა საზოგადოება კრიტიკულად და ილია ჭავჭავაძემ მხოლოდ რომელიმე ფენას კი არ ამხელს, რომ ისინი უსაგნო და უაზრო ცხოვრობენ, არამედ ყველა ფენას წარმოაჩენს. აი ნახეთ, აგერ დიდკაცი დარბაისელი, დიდებული კაცი, რომელიც არის კმაყოფილი, განცხრომი ცხოვრობს, მაგრამ მას სულაც არ ადარდებს, რომ მისი მოძმე არის სასოწარკვეთილ მონობაში. ილია წერს, რომ მოძმისთვის რომ თავი დადო, უნდა იყო დიდი ადამიანი, უნდა იყო გმირი და ამას კი ვერ შეძლებს ის ადამიანი, რომელსაც არა აქვს თავმოყვარეობა და ამ დიდკაცებს სწორედ ეს უთავმოყვარეობა სჭირთ. ისინი ამ პარტავნების სენით არიან შეპყრობილნი.
ის რატომ შეებრძოლება ბოროტებას, როდესაც სწორედ ამ ბოროტების საფუძველზე არის აღმოცენებული მისი დიდებაო და მისი ქონებაც თქვათ, მისი სახელიც სწორედ აი ამ ნიადაგზე არის ამოზრდილი. ილია ჭავჭავაძე ხატავს აგრეთვე ვაჭრებს, რომლებიც ტყუიან, ასე ვთქვათ, ვაჭრობაში ატყუებენ მოძმეებს და ასე იძენენ ქონებას, რაც მისთვის არ არის მისაღები. ყველაზე სამწუხარო კი ის არის, რომ ილია ჭავჭავაძე ამ ლექსში წარმოაჩენს მღვდლებსაც ამ პოემაში, რომელთა მისია არის ერის სულიერებაზე ზრუნვა. სამწუხაროდ მათ ცხოვრებაშიც ხედავს ნაკლოვანებას, აგერა მღვდელნიც, ერთა მამანი, რომელთ ქრისტესგან ვალაძდებიათ, ამა ერისა სულის აღზდანი, რარიგ გულხელი დაუკრებიათ. ესე იგი, ის მოითხოვს სულიერი სასულიერო პირებისაგან უფრო მეტ აქტიობას, რათა ისინი უფრო ჩაერიონ საერთო ცხოვრებაში და მათ ისინი გამოიყვანონ ჭეშმარიტი ცხოვრების გზაზე, რადგან ღვთის ქადაგება, ღვთის სიტყვის ქადაგება ერთგვარი ბრძოლა არის და ხშირად სასულიერო პირები სწორედაც რომ მებრძოლებად მოიხსენიებიან ხოლმე ჰაგიოგრაფიულ ლიტერატურაში და ილიასაც უნდა რომ სასულიერო პირნი სწორედ ასეთი მებრძოლნი იყვნენ ბოროტების წინააღმდეგ და მათი ბაგეებიდან გაისმოდეს სიტყვა ღვთისა და ამ სიტყვას უნდა შეეძლოს ბოროტების მოკვლა და სიკეთის გამრავლება ქვეყანაში. მაგრამ სამწუხაროდ ილია წერს, რომ სად არის იგი მღაღადებელი ქვეყნის ხსნისათვის ჭეშმარიტება, სად არის იგი ბიწის მდევნელი ჯვარცმულის ღმერთის მაღალი მცნება. Ну, რა თქმა უნდა, როდესაც აკრიტიკებ ვინმეს ან რაღაცას, ეს კრიტიკული პათოსი უფრო ესეთი ბძაფრად წარმოაჩენს და მკვეთრად წარმოაჩენს იმ ყოველივეს, რაც არის. და ილია სწორედ ეს სურდა, რომ თვალნათლი დაენახა ქართულ ხალხს თავისი ნაკლი. პოემაში აგრეთვე კრიტიკულად არის დანახული ორი ქალაქი, ორი ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი. ეს არის თბილისი და ეს არის მცხეთა. თბილისი ასე მოიხსენიებს ძველი ფორმით ილია ჭავჭავაძე და მის დროს ასე ამგვარადაც მოიხსენიებოდა. თბილისი არის საქართველოს დედაქალაქი, აი მისი ერთგვარი მატერიალური ცენტრი. მაგრამ ერთს აქვს როგორც მატერიალური ცხოვრება, ასევე სულიერი ცხოვრება და სულიერი ცხოვრების ცენტრი კი არის მცხეთა და წარმოიდგინეთ, რომ ორივე ცენტრი არის მოშლილი. ესე იგი, ერი არის გზადაბნეული და აი გზადაბნეული ატომივით ასე ვთქვათ დაბორიალობს ამ ქვეყნიერებაზე. აქ ილია წარმოაჩენს, ესე იგი, თბილისის ცხოვრებას, ადამიანებს ხატავს, რომლებიც თვითონ დაფუსფუსებენ, დადიან, რაღაცა საზრუნავებით არიან შეპყრობილნი, მაგრამ აი აზრს ვერ ხედავ მათ ამ საქმიანობაშიო. ხინობენ კიდეც, კიდეც ხარობენ, ფიქრობენ, გრძნობენ, მოქმედებენ, მაგრამ მათ ცრემლსა, ღიმილს თუ გრძნობას, ჭმუნვას, სიხარულს თუ მოქმედებას ფრჩხილის ოდენა არ აქვს აზრი. და თუ კი არა აქვს აზრი ცხოვრებას, მაშინ გამოდის, რომ ეს ცხოვრება არის ფუჭი და ცარიელი, შინაარსაგან დაცლილი. აი სწორედ ასეთი ადამიანების ცხოვრება უფრო თვალნათლივ ილიამ წარმოაჩინა კაცია ადამიანში, ლუარსაბისა და დარეჯანის სახით. ლუარსაბი ერთი შეხედვით წარმოგვიდგება კეთილ ადამიანად, რომელიც არანაირ ცოდვას არ ჩადის და ერთ ეპიზოდში კითხულობს კიდევაც გაოცებული: მე ღმერთს რატომ ვარიცხებ, რატომ უნდა მირისხდებოდეს ღმერთიო? მაგრამ ილია მიმართავს ღმერთს ძალიან დიდი სიყვარულითა და ძალიან დიდი ტკივილით, რომ ის კი არ არის მთავარი, რომ ცოდვა არ ჩაიდინო, არამედ სიკეთე აკეთო. სიკეთის შექმნას კიდე ჭირდება ენერგია, ძალა ჭირდება, მოღვაწეობა ჭირდება, რასაც არ აკეთებს ლუარსაბი. და ლუარსაბი კიდე, რა თქმა უნდა, განზოგადებული სახეა ერისა. და სწორედ აი ამგვარი ცხოვრების კრიტიკა არის ამ პოემაში წარმოჩენილი, რომ ადამიანების ფუსფუსსა და საქმიანობას ფრჩხილის ოდენა აზრიც კი არ აქვს. და რა თქმა უნდა, აი ამგვარად ახალი თაობა უპირისპირდება ძველ თაობას, ესე იგი შვილების თაობა, მამების თაობას, იმიტომ რომ მამების თაობის ცხოვრება იყო სწორედ აი ამ აზრით გაჟღენთილი. რისთვის მამანი იღწოდენ უწინს, დღეშვილს არ უღის არც ერთ ფლურადა. ფლური არის ფულის ძალიან მცირე ერთეული და ყოველგვარი ღირებულება აქვს დაკარგულიო იმდიად მიზანს, რასაც ჰქვია ქვეყნის თავისუფლებაზე ზრუნვა. და ნახეთ, როგორ აქვს წარმოჩენილი ილიას ეს ყოველივე. ახალი თაობა
ის თაობა, რომელიც ახლა ცხოვრობს აწყოში, გრძნობას ოქროს ფასად ყიდის. ესე იგი, გრძნობას აქ, ყოველგვარ გრძნობას ფასი დაკარგული. მთავრის ღიმილზე პატიოსნებას ცვლიანო. მთავრის ღიმილი რას ნიშნავს? ესე იგი, ვისაც ემორჩილები, ვინ ჩემ პატრონად და ბატონად მიგაჩნია, იმას ელაქუცები და მის წინაშე ყოველგვარ ღირსებას კარგავ. ყოველგვარ პატიოსნებას იოლად თმობ. Და დაჟანგებულ ბორკილზე სვლიან თავის მამულის თავისუფლებას. დაჟანგებული არის ეს ბორკილი, რატომ? იმიტომ რომ ეს ბორკილი არის უკვე დიდი ხნის განმავლობაში დადებული ქართველი ერის ხელებზე, კისერზე და სამწუხაროდ ეს ბორკილი ისე შეთვისებია თითქოს ქართველი ერის ხელს, რომ აღარც კი აღელვებს და თავისუფლებაზე ფიქრი და ოცნებას კი დაუკარგავს. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან სამწუხარო. ეს იმას ნიშნავს, რომ ერი დაეცემა და ფეხზე ვეღარასოდეს ვეღარ წამოდგება. შემდეგ იხატება მცხეთა, როგორც გითხარით, სულიერების ცენტრი ქართველთა. ილია წარმოაჩენს მას როგორც დიდი ცხოვრების აკლდამას. მცხეთაში დაირწა ქრისტიანობის აკვანი, როგორც ვიცით, მცხეთაში არის ქრისტეს კვართი, უძვირფასესი საუნჯე ქრისტიანობისა. ამ კვართის დაკრძალვის ადგილზე აღმართული არის სვეტიცხოვლის ტაძარი და ილია წერს, რომ აქ აიაზმა, ესე იგი ნაკურთხი წყალი ამოდიოდა მიწიდან. იმასაც გაგახსენებთ, რომ ნინოს ლოცვით სწორედ აი ამ ადგილებში მიწიდან აღმოცენდა წმინდა წყალი, რომელსაც შეეძლო განკურნება ადამიანებისა. ისევე როგორც იმ ცხოველ სვეტს, რომელიც ჯერ ნაძვის სახით ამოვიდა ქრისტეს საფლავზე და შემდეგ იმ ნაძვისაგან, როგორც ვიცით, გამოთავეს სვეტები პირველი სვეტიცხოვლისთვის, პირველი ტაძრისთვის, რომელიც ხისაგან აშენდა. სამწუხაროდ, აღარც ის წყარო ცხოველია, ესე იგი ის მაცოცხლებელი წყარო აღარ აჩქებს და აქ რა თქმა უნდა საუბარია იმაზე, რომ სულიერების წყარო აღარ არის საქართველოში, ესე იგი სულიერების წყარო არის დაშრეტილი, იმიტომ რომ ქრისტიანობა გაიაზრება როგორც მაცოცხლებელი წყარო უპირველეს ყოვლისა. Да იგი დედაქალაქი ვრცელი სამი კიტნო დაბად გამხდარაო. სამწუხაროდ ის მხოლოდ ხედავს, ესე იგი მიკიტნებს, ხედავს დუქნებს, სადაც ქართველები შეკრებილან იმისათვის, რომ ჭამონ, სვან და მხოლოდ სადღეგრძელოებში ახსენონ საქართველო. დანგრეული არის დიდებული ძველი საქართველოს პალატები და სამწუხაროდ დიდი ცხოვრება აღარ აჩქებს. Და ეს კი როგორც გითხარით, ედარება იმას, რომ ერი ადგას სულიერის სიკვდილის გზას. ამიტომაც პოემაში არის შეხსენება იმ დიდი წარსულისა. როგორც ხედავთ, პოემაში აწყოს სურათები წარსულისა ერთმანეთს ენაცვლება და ხან გაკრთება მომავლის ლანდი და ხან კიდევ არა, იმის შესაბამისად, როგორ წარმოჩდება წარსული, ან როგორ წარმოჩდება აწმყო. ქართლის თვალად დაბადებულო ქვეყანაო, ასე მოიხსენიებს ილია ჭავჭავაძე საქართველოს, რომელიც არის ჯვარცმულის ღვთისთვის ჯვარცმული და წამებული. მართლაც მთელი ისტორია საქართველოსი არის ისტორია, თუ როგორ ეცმებოდა ის ჯვარს იმისთვის, რომ გადაერჩინა მამული და სარწმუნოება. ილიას არეგულება მეორე ქვეყანა მსოფლიოში, რომელსაც ასეთი ტანჯული გზა ჰქონდეს გავლილი. თუ კი ქართველმა შეძლო, რომ დღემდე მოეტანა სხეული და სული, რატომ არ უნდა შეძლოს მან, რომ გადარჩეს და კვლავ გააგრძელოს ასევე ბრძოლა? მამული და რჯული იყო ორი უძვირფასესი რამ, რისთვისაც ქართველი უწინ იღწოდა. ამიტომ ილიას აზრით, ქართველმა ეს ძირს დაღუნული თავი მაღლა უნდა აწიოს და მას სიამაყის გრძნობა უნდა გაუღვიოს სწორედ იმ დიდებულმა წარსულმა, იმ გმირთა საქმეების გახსენებან, და მან უნდა თავი იგრძნოს სწორედ მემკვიდრედ იმ დიდებული წარსულისას. თუ ამას გაიცნო ნობირებს, რომ ის არის მემკვიდრე, მაშინ ის უკვე იოლად შეძლებს, რომ მომავლისაკენ მიმართოს მზერა. მაგრამ თუ ის წარმოიდგენს, რომ არარაობა, მას არ აქვს წარსული და მტერი უპირველეს ყოვლისა ამას ცდილობდა, რომ ქართველისთვის წარსული დაევიწყებინა, ქართველისთვის ენა დაევიწყებინა და აი ამას უნდა შეწინააღმდეგებოდნენ ქართველები და აი ამ დიად წარსულზე უნდა აღმოეცენებინათ ეს დიადი მომავალი. აქ ილია ჭავჭავაძე
შემთხვევაზე ჩართავს შორეული წარსულიდან ერთ ეპიზოდს მაკედონელის შემოსევას საქართველოში. ცნობილია, რომ ისტორიულად ეს არ არის ეს ფაქტი დადასტურებული. მაშ რატომ მოიხმო ილიამ მაკედონელის სახე? ალბათ იმიტომ, რომ მაკედონელი არის სიმბოლო ყველაზე ძლიერი დამპყრობლისა, რომელიც სოფლიოს დაპყრობაზე ოცნებობდა. ეს იყო დამპყრობელი, რომელსაც ვერაძალა ვერ შეეწინააღმდეგებოდა. Რა თქმა უნდა, მაკედონელის სახეში იოლად უნდა ამოვიცნოთ რუსეთის იმპერია და ამ აზრს, რა თქმა უნდა, ისიც ამტკიცებს, თუ როგორ ეპყრობა მაკედონელი დაპყრობილ ქვეყანას. ზულდა ქვეყანა, რომელიც მას ხელში ეპყრა. ზულდა ერი, ზულდა მისი ყოველგვარი სიკეთე, ტრადიცია, ნიჭიერება და რა თქმა უნდა, ზულდა ის ენა, რომელიც ამ ქვეყანაში იყო და ჩვენ გვახსენდება მაგალითად რუსეთის მოქმედებანი საქართველოში. მართლმადიდებულმა რუსეთმა თეთრად გადაღება ეკლესიები და წაშალა ქართული ფრესკების კვალი. მართლმადიდებელმა რუსეთმა ქართული ენა ჩაანაცვლა რუსულით და სულად უქმი გახადა ქართველებისთვის. და ამიტომაც შეიძლება ილიას აზრით, რომ ამგვარ დამპყრობელს დიდხანს მოუთმინოს ერმა და დიდხანს მოუხაროს ქედი. და იმ შორეულ წარსულში ქართველთა შორის გამოჩნდა გმირი. ეს იყო მეფე ფარნავაზი, რომელსაც მოიხსენიებს როგორც ჰაეროვანს, როგორც არამიწიერს, რადგან ფარნავაზმა შეძლო მაკედონელის დამარცხება, ფარნავაზმა შეძლო ერის გაერთიანება. მის სახელთან არის ხომ დაკავშირებული ქართველთა სახელმწიფო შექმნა, ამავე დროს ქართული ანბანის შექმნა. ესე ფარნავაზი იყო მეფე ქართლსა შინა ქართლოსისა, ნათესავთაგანი, ამან განავრცო ენა ქართული და არღას იზრახებოდა ქართლსა შინა, სხვა ენა თვინიერ ქართულისა, კითხულობთ ჩვენ მატიანეში. და ეს არის ძალიან ესეთი ძვირფასი და შთამბეჭდავი სიტყვები, რომლებიც ფარნავაზის ღვაწლს წარმოგვიჩვენენ. და ფარნავაზმა ქვეყნიერებას მოჰფინა მზის ნათელი. და ეს მზის ნათელი რა იყო? ეს იყო თავისუფლების მზე, რომელიც ახარებდა ქართველი კაცის გულს და შესაძლებლობას აძლევდა ქართველს, რომ გამოევლინა თავისი ნიჭიერება. აი, ფარნავაზიდან მოყოლებული დღემდეო, წერს ილია ჭავჭავაძე, ეს არის ჩვენი წელთაღრიცხვის მესამე საუკუნიდან, წარმოიდგინეთ, მე-19 საუკუნემდე, როცა ილია მოღვაწეობს, ქართველს არ ჩაუგია ხმალი ქარქაში. ქართველი ყოველთვის ფხიზლობდა, სულიერად ეღვიძა მას და მისი საფიქრალი იყო საქართველო. მაგრამ სამწუხაროდ აი ეს სული, მებრძოლი სული ქართველში ესე იგი ჩაქრა თითქოს. ახლა რაღაა, გაქრნენ ის დღენი, გაქრა იგიცა ძალგულოვნება და საკვირველი მამაც საქმენი ეხლანდელ შიანშვილს არც აგონდება. და ეს ახოვანი ცხოვრება, ახოვანი რას ნიშნავს? მტკიცე ცხოვრება, რაღაცნაირად ჩაქრა. ილია ჭავჭავაძე ამ პოემაში საქართველოს ცხოვრებას, დიდებულ ცხოვრებას წარმოადგენს როგორც დიდ მდინარეს, რომელიც ცალკეული ადამიანის გულისთქმას იერთებდა და ამიტომაც იყო როგორც დიდი მდინარე, იმიტომ რომ საზოგადო საქმე ადიდებდა მას. მაგრამ სამწუხაროდ, როდესაც ქართველობა გათითოთ კაცდა, როდესაც ყოველმა ქართველმა დაიწყო ზრუნვა მხოლოდ თავის ცხოვრებაზე, ეს მდინარე დაიშრიდა, იმიტომ რომ სხვადასხვა ტოტად გადინდა. ამიტომაც გაქრა ესეთი ერთსულოვნება. აქ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ილია ჭავჭავაძე ფიქრობს, რომ არამხოლოდ საქართველო უნდა აღდგეს თავისუფლებისთვის საბრძოლად, არამედ მთელი კავკასია. ეს იყო კავკასიური ერთიანობის იდეა და ძალიან მნიშვნელოვანი. როს იგი ტომნიცად მიღწეულ მძლავრ კავკასისა, ერთისა აზრით, ერთის ფიქრით განდიდდებიან, მხოლოდ მაშინ იქნება შესაძლებელი, რომ თავისუფლების მშვენიერმა სხივმა დაადნოს ის დაჟანგებული რკინის ბორკილები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აი ილია ჭავჭავაძემ პოემა „აჩრდილში“ მთელი კავკასიის თავისუფლება იქადაგა, რომ მხოლოდ ერთი რომელიმე ერი ვერ მოიპოვებდა ცალკე თავისუფლებას, უნდა ყველა ერთად გაერთიანებულიყო. სამწუხაროდ მამათა თაობაშიც არისო ეს ერთსულოვნება. ჩვენ ვიცით, რომ გრიგოლ ორბელიანის თაობა მაგალითად ებრძოდა შამილს, დიდ კავკასიელს, რომელიც რუსებს სწორედ ამ თავისუფლებისთვის ებრძოდა. მაგრამ აი ეს იდეა კავკასიური ერების ერთიანობისა აქ არის ძალიან თვალნათლივ წარმოჩენილი.
Ილია ჭავჭავაძე ფიქრობს, რომ ქართველმა ხალხმა, რა თქმა უნდა, მთელი ძალა, ღონე უნდა მოიკრიბოს ამ ერთი იდეის გარშემო, რომ შემოიკრიბოს. Მაგრამ, რა თქმა უნდა, მისთვის მნიშვნელოვანია და მან იცის, რომ ღვთისმშობლის გარეშე არაფერი არ გამოვა. Ამიტომ უპირველესი, რა თქმა უნდა, რწმენის აღორძინებაა. Ამ პოემაში წარმოჩენილია და გახსენებულია ის, რომ საქართველო არის ღვთისმშობლის წილხდომილი. Ჩვენ ვიცით, რომ თავის დროზე, როდესაც ქრისტემ საქადაგებლად გაგზავნა მოციქულები მთელ ქვეყნიერებაზე, ღვთისმშობელს წილად ერგო საქართველოში წამოსვლა. Სამწუხაროდ მისი მიძინების დრო იყო მოახლოებული და ღვთისმშობლის ნაცვლად საქართველოში საქადაგებლად წამოვიდნენ ანდრია პირველწოდებული და სიმონ კანანელი. მაგრამ ღვთისმშობლის მფარველობა აქვს საქართველოს, საქართველო არის ღვთისმშობლის წილხდომილი და სწორედ ღვთისმშობელი მატებდა ძალას შემდეგ წმინდა ნინოსაც, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში და გაანათლა ქართველობა. ამიტომაც ილია ჭავჭავაძეს აქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ღმერთი და ღვთისმშობელი თავიანთ შემწეობას არ მოაკლებენ ქართველ ერს. და ესე იგი 26-ე თავი პოემა „აჩრდილისა“ არის ღვთისმშობლის წინაშე და ღვთის წინაშე აღვლენილი ლოცვა აი ამ საქართველოს უკვდავი სულისა. „დედაო ღვთისაო, ეს ქვეყანა შენი ხვედრია, შენს მეოხებას ნუ მოაკლებ ამ ტანჯულს ხალხსა, საღვთოდ მიიღე სისხლი, რომელ ამ ხალხს უღრია. ჩაგრუცასო, ნუ არიდებ მოწყალე თვალსა.“ და რასდროს საქართველოს უკვდავი სული ღვთისმშობელს, რომ მამაპაპური სული და გული მოულინოს ქართველს. არ დაივიწყოს ის, რომ მსხვერპლად ეწირებოდნენ ქართველები, რომ მათ უამრავი ტანჯვა დაითმინეს, უამრავი ტანჯვა გადაიტანეს და არ განურისხდეს ქართველებს და სთხოვს, რომ თუ კი ის შეუნდობს ქართველებს ცოდვას, ამის ნიშნად მან მოავლინოს ცისარტყელა. და მართლაც პოემაში ჩნდება ცისარტყელა, როგორც ნიშანი დიდი იმედისა. ცისარტყელა ეს არის ბიბლიური სიმბოლო, როგორც ვიცით, ცოდვილ კაცობრიობას ღმერთმა მოუვლინა დიდი წარღვნა. 40 დღის განმავლობაში დაიფარა წყლებით მთელი ქვეყნიერება და ყოველივე მოისპო. გადარჩა მხოლოდ ერთადერთი მართალი ნოე, რომელმაც წინასწარ ღვთისნებით დაამზადა კიდობანი და გადარჩა ყოველივე ის, რაც ამ კიდობანში იყო. და შემდეგ, როდესაც დაცხრა ნელ-ნელა ეს წარღვნის წყლები, ნოემ, როგორც გახსოვთ, ტრედი გაუშვა კიდობნიდან მიწისაკენ, რომელიც შორს იყო გამკრთალი და მტრედი დაბრუნდა და მას ჰქონდა ნისკარში გარჭობილი წვანერტო, რაც იმის ნიშანი იყო, რომ მიწა იყო ახლოს. ხოლო ზეცას კი გადაეფინა შვიდფეროვანი მშვენიერი ცისარტყელა, ეს იყო ნიშანი ღვთისა და ადამიანის შერიგებისა, რომ ღმერთმა თავისი რისხვა შეცვალა წყალობით. და ილია ჭავჭავაძის ამ პოემაშიც ბოლოს ცისარტყელა ჩნდება. „ამენთო გრძნობა მადლითა ცეცხლებ, ერთ სფიქს მიეცა გულის თქმა ყველა და მაშინ ვიგრძენ, რომ შვენებრ მისებრ ჯერ არ მენახა მე ცისარტყელა.“ ცისარტყელას სხვა პოეტებიც ხშირად იყენებდნენ როგორც იმედის და მომავლის სიმბოლოს. აქ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ აგაგი წერეთლის თორნიკე ერისთავი, რომელშიც ასევე წარმოჩენილია საქართველოს ბედზე დაფიქრება. იქ სამი წმინდანი, წმინდა ნინო, წმინდა ქეთევანი და წმინდა თამარი ევედრებიან ღმერთს და ცაზე გაჩდება ცისარტყელა. ილია ჭავჭავაძის ეს პოემაც, როგორც გითხარით, თავდება ცისარტყელის გამოჩენით და ეს ავლენს ილიას დიდ იმედს მას ჯეროდა, რომ საქართველო აუცილებლად იქნებოდა თავისუფალი და ბედნიერი. აი ასეთი არის აჩრდილის პრობლემატიკა. გმადლობთ ყურადღებისათვის.